არ გევიხართ ძმებო, ბიჭებო, ძმებო, მეგობრებო, რა ვიცი ყველაფერი. კვაჭკვაჭიებო. იყვინებ. არ გევიხარ. მოკლედ დღეს ახლა რა მოხდა? დღეს ახლა ხუთია. გადაცემაში იყო ჭიჭიკია და მიხო და წამყვანი პიყვინია, მაგარი რაღაც პიყვინია მაგარი კაცი. წამყვანი პიყვინია ერისთავი. პიყვინია. დღეს აღსანიშნავი დღეა და დროა ეხა გაგვიშვა ჩვენც რომ პატარა მოდი მაშინ ორი ფეხით ხართ მოსული და მეორე სიმღერაც შევასრულოთ მაშინ. ორი ფეხით და ჭუკით. და ჭუკით ხო. და წასვლის წინ კიდე ერთი გიმღერეთ ის. შენ მოიგონე ეხა ეგ ისტორია. ა? შენი მოგონილი ამბავია ხო? არა, ჩემ მოგონილი. აბა ნახე. გადამხდა. მოკლედ ჩემო კობა, სანამ დავიწყებდე, ჩემო პატა, კიდევ ერთხელ ჩვენს ერს, ჩვენ ქვეყანას მიულოცოთ ახალი წელი და ყველა მრავალს დაგასწროთ ღმერთმა ბედნიერების, სიკეთის, სიხარულის წელი ყოფილიყო. ძალიან გვიყვარხართ ყველანი და სულ მალე დაიწყება ახალი სეზონი ტელევიზიაშიც და თქვენი გვერდში დგომით, ჩვენც ვეცდებით შემართებით. იქნება ჩვენი ძვირფასი გადაცემები, როგორც მოგეხსენებათ ანეკდოტების შოუ, გააცინე და მოიგე, პატას და ნიკას შოუ, მიხო და მარო სერიალი, ჭიჭიკია და ბიჭიკია და სხვა ბევრი გადაცემები, რომელიც იუმორის გარდა კიდევ ამშვენებს ამ არხს. ასე რომ გადმორთეთ ამ წელსაც რუსთავი ორზე და იქნება ყველაფერი ძალიან კარგად. დროებით. მოკლედ, როგორც ბიჭებმა თქვეს, ძალიან კარგი და ძალიან სახალისო წელი გველოდება, გელოდებათ. მე გემშვიდობებით, უკვე ერთი კვირით კი არა, უფრო დიდი ხნით, მანამდე კი სტუდიაში დაგიტოვებთ ჩვენს ორ უნიჭიერეს იუმორისტს და მომღერალს, პაატას და ნიკას. აბა თქვენიც ბიჭებო ახლა. მადლობა. გენაცვალე.